ხო? მუცლის ცხიმს წვავს. მუცლის ცხიმს წვავს. და რატომ? ხო, და Apple Cider-ი მოკლედ, ანუ ვაშლის ძმარი მოქმედებს ეხლა აი ამ ინსულინის კორექციაზე ჩვენს ორგანიზმში, რაც შესაბამისად ხელს უწყობს არსებული ცხიმოვანი მარაგის გამოყენებას როგორც ენერგიის წყაროს. და შესაბამისად ეს ცხიმი, ნუ, იწובה. უხეშად რო ვთქვათ. ეხლა ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდება ალბათ, რომ აი აბის სახით რო არ მივიღო, მეც მშვენივრად ვამზადებ ვაშლის ძმარს სახლში. ბაბუაწვერას ექსტრაქტს და არტიშოკს ხო ვერ დაამზადებ, ვერა, რასაც ასევე ვერა, შეიცავს. მაგრამ ნახეთ, ეხლა რაც შეეხება apple cider-ს, ამ აბით რასაც მიიღებს, იმდენს სამწუხაროდ იმ ვაშლის ძმრით ვერ მიიღებს. მაშინ ძმრით უნდა დათვრეს. ხო? ძმარზე მარტო მახსენდება ძმრიანი ნასკები. და მირჩევნია ტაბლეტის სახით, აბის სახით, რა თქმა უნდა. ხო, არა, ნახეთ, ეხლა ერთი მეორესაც ხელს კი არ უშლის, მაგრამ ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ აქ კონცენტრაციაზე, ხო? ანუ ის რაოდენობა, რა რაოდენობამაც უნდა იმოქმედოს ჩვენს ორგანიზმში და მივიღოთ ის ეფექტი ჩვენ რაც გვჭირდება, ვერაფრით აი ესეთი ბუნებრივი ვაშლის ძმრით ვერ მივიღებთ. თან შეიძლება გავიღიზიანოთ კუჭ ნაწლავი და ათასი რაღაცა. ისედაც უამრავ სხვა ისეთ პროდუქტს მივირთმევთ, რომლითაც გაღიზიანებული არის ეს კუჭის ლორწოვანი და კიდე ძმრის დამატებით ზემოდან, ხო, დალევით მით უმეტეს და ეხლა ვაშლის ძმარი ვთქვათ, ნაცვლად ყურძნის ძმრისა შეგვიძლია გამოვიყენოთ სალათებზე და ასე შემდეგ, ხო, საკვებში და ამ სახით მივიღოთ კიდე, ვთქვათ, დამატებით ბუნებრივი გზით. ეს კიდე რაღაცა გამწვენდი ეფექტები და ეს ზოგადად რაღაც დამატებითი ბენეფიტია, რომ აი რაღაცა სითხისგან თითქოს ან ზედმეტი სითხისგან ან თავისუფლებს და რაღაცა შლაკების გამოდევნას უწყობს ხელს. ესეც გვჭირდება რეალურად. ესეც გვჭირდება რეალურად, იმიტომ რომ ნახეთ, რატო უწყობს ხელს ეხა, იმიტომ რომ ანუ ჯერ ხო უნდა გაარჩიოს საწყალმა ორგანიზმმა რა ითვისოს და რა არა და თუ თვითონ არ ეკითხება ის ნივთიერება შევა თუ არ შევა იმ უჯრედში და მაინც შევა, მერე იმის გამოდევნაზე კიდე რამდენი უნდა დახარჯოს, ხო? ეს ტოქსინი უნდა გადაამუშაოს, მოკლედ ღვიძლმა. და ამას უკვე, ხო, ეხმარება ის დამატებები, ხო, ბაბუაწვერას და არტიშოკი, რომელიც ასევე, ესე ვთქვათ, ხელს უწყობს ამ ყველაფერს და არტიშოკი გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ღვიძლის გაცხიმოვნება რაც ვახსენეთ, მასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიცავს ნივთიერებებს, რომელიც კონკრეტულად ჰეპატოციტებში, ანუ ღვიძლის უჯრედებში მოქმედებს აი ამ ცხიმოვან უჯრედებზე. და სამკურნალო პრეპარატებიც კი არსებობს არტიშოკისგან დამზადებული ღვიძლის სამკურნალოდ. გასაგებია, შევახსენებ, რომ ეს გახლავთ New Nordic-ის სკანდინავიური ბრენდის საკვები დანამატები. ბესტსელერი პროდუქტებიც აქვს უკვე მთელს მსოფლიოში. მათ შორის არის apple cider-ი, რომელიც წონის კორექციის ხელშეწყობისთვის არის.